თბილისის ღამის კლუბებში ნარკოტიკების უკანონოდ განსაღების ფაქტზე დაკავებულ 8 პირს თბილისის საქალაქო სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლემ დააკმაყოფილა პროკურატურის შემდგომობა, რომელიც დაკავებულების მიმართ აღკვეთის სახით პატიმრობის გამოყენებას ითხოვდა. დაკავებულთა ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ ყოფებისთვის გირაოს შეფარდებას მოითხოვდნენ. გამოძიებას ისინი უნდობლობას უცხადებენ და ოპერატიულ მასალებზე ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვენ. მათი განცხადებით, არც ერთ დაკავებულს ნარკოტიკული საშუალება თან არ ჰქონდა. დაკავებულების ოჯახის წევრები ესწრებოდნენ კლუბ ბასიანსა და კაფე გალერეში ნარკორეალიზაციის ბრალდებით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ 8 პირი 12 მაისს დააკავა.